Batumistibis galerieshi me anias prezentatsias shedga. Ana Goguadze mtvelitsis shemdeg foto namushevrobis gamopena uqve Batumshi gamarta. Javsaris proektis mizani gansakutrauli saqirobis adamianta sazogadoebashi integrireba da matvis shesabamsi infrastrukturis moqoba. Rene Gorjolodze imqoboda dges prezentatsiaze roina. Ras rogor miigres namushevrobi dges Batumoma da mtvalereblebma. Minda gitkhat rom tibis galerieshi shekrebiuma sazogadoebam ekspozitsiam kreativulad sheaphasa. Ras tavari Ana Goguadze moakherkha da saqvao tamamad gadmosa is emotsia rasats Specialuri saqirobis kvani adamiani ganistis. Otsamde namushevarshe erti detali iqo gansakutrebuli. Fotoebi iqo svadasva, romzets kartveli modelebi iqnen gamosakhuli, tumtsa qvela matgans aertienebda sarto detali invalidis etli. Tu rogori iqo nakhvelta emotsia da tavad fotografis pikrebi nakhvelt chveni siuzhetidan. Specialuri saqirobis mkone fotografis Ana Goguadzis dialogi sakutar guliskivilze samqarostan am formit shedga. Perebita da shegrznebebit savse gamopena sazogadoebam dges kreativulad sheaphasa. Ekspozitsiis tanamonatsileebi imets gamotkvamden rom is ganqoba rats anam fotoebit gamokhata realur tskhovrebashi kidev upro gamqardeba. Momezona es gamopena da viziareb Anas azrs, imitoro aseti adamiani chvens tkomareobashi mqopi adamiani ar unda iqos karchaketeli. Да, а се таа да ми е нешто, укета се че одлијат, кадмо се тави антигулист кевили. Да, хелоне би ти е су укрок аргата, укета се чанс ме мгони. Парисранка се си аклеса картолош ме, а се ти раме, се ти ламази акција расоде сарми на хаос. Да, радше хе барам дин на тенатсно бија, аре рис натсно бија са халија. Роберт ме го пребисти са се, сулијат са картолош. Ana Goguadze მიიჩნევს რომ სპეციალური შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ცხოვრება უფრო მარტივი და კომფორტული რომ გახდეს, ადამიანებთან მჭიდრო კავშირია საჭირო. საჭიროა ცვლილებები აზროვნებაში და გარემოშიც, თუნდაც ელემენტარული პირობები მათი გადაადგილებისთვის. იმედი აქვს ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩაიფიქრა. მე გადამეღო, ძალიან ლამაზ გარემოში, ლამაზ სამოში ხალბატონები, რომლებიც იჭრებოდნენ ინვალიდის ეთერში, ეს არ იქნებოდნენ ძიმე ფოტოები. Вот, а мы тимис ჩვენი ბამიდა რომ შეიძლება ლამაზი ქალიც იჭდეს ეთერში და ეს არ ნიშნავს რომ ცუდი ხდება, ხო? შემდეგ მოხდა პროექტის დაწერა და გადაწყვიტა რომ ეს არ ყოფილიყო მხოლოდ გამოფენა, არამედ ყოფილიყო კონდა აქციის ფორმა. Gasul წელს ფოტოპროექტი სახელწოდებით მე ანია თბილისში იხილეს, მოგვიანებით ქუთაისში. 20 განსხვავებულ ფოტოს მხოლოდ ერთი საერთო დეტალი, ინვალიდის ეტლი აერთიანებს. დღეს ფოტოგრაფი ფიქრობს, რომ 7 წლიანი შემოქმედებითი საქმიანობა წარმატებული აღმოჩნდა. ვიცნობ მეტნაკლებად მის შემოქმედებას. საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში ვიცი რომ ქონდა მას გამოფენა და ამ პროექტს აქვს უდიდესი გამოხმაურება. გამომდინარე იქიდან რომ როგორც ჩანს ჩვენ საზოგადოებას ტკივა ის რაც ტკივა ანას. ფიქრობ რომ გაამართლებს აუცილებლად, ფიქრობ რომ შედეგს მოუტანს ამ კატეგორიის ადამიანებს ეს პროექტი. ფოტოპროექტის ორგანიზატორებს მიაჩნიათ, რომ გამოფენამ სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებს უკეთესი შესაძლებლობები სამყაროში გაუღო კარი. აუდიტორიამ ექსპოზიცია კი ემოციურად ანას გაბედული ნაბიჯის წყალობით აღიქვა. ზუსტად აი ეს პროექტი არის ისეთი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან სათუთი მესიჯი, აი გზავნილი შეხსენება საზოგადოებისათვის იმპაქტისა, რომ ეს ხალხი აუცილებლად ჩვენს გვერდით უნდა იდგეს და ამისათვის საჭიროა, რომ ჩვენ დავეხმაროთ მათ, უბრალოდ ჩვენამდე მოვიდნენ და მათი სრული ინტეგრირება უკვე მერე ხელშია. ეს არის პირველი გზა, პირველი მიმართულება, რაც ამ ადამიანებს ინტეგრაციას შეუწყობს ჩვენთან ხელს და ბოლო-ბოლო თავს არ იგრძნობენ რაღაც საზოგადოების ცალკე ფენად, რაც დღემდე არსებობს და ამაზე პირდაპირ უნდა ვილაპარაკოთ, რომ ეს არსებობს ჩვენ ქვეყანაში. 22 წლის ანა გოგუაძის ფოტოსესიაში ცნობილმა ქართველმა მოდელებმა მიიღეს მონაწილეობა. ხალოვანი ფოტოაპარატის ჩაკვნას და ემოციების გადაღებას მომავალშიც გააგრძელებს. სპეციალური შესაძლებლობების მქონეებმა სამყაროში ადგილი ანას მსგავსად რომ იპოვონ. მართლაც იმედია რომ 22 წლის ანა გოგუაძეს თანამოაზრეები უახლოეს მომავალში გამოუჩნდება და სპეციალური საჭიროების მქონე პირების ასეთ მნიშვნელოვან გამოფენას, თან გამოფენას, რომელზეც მათი მთავარი სათქმელია გამოხატული, ბათუმში კიდევ ბევრჯერ ვიხილავთ.